სამ ივლისს მთაწმინდის პარკში გამართება ღვინის ფესტივალი. პროექტ ღვინის კლუბი USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის ფარგლებში ახორციელებს და თემაზე სტუდიაში სტუმრები ისაუბრებენ ფესტივალის ორგანიზატორი ნადია გაჩეჩილაძე და მეღვინე აკაკი სირაძე. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის მონაწილე. მადლობა თქვენ. Projekt jest zachęcony do obrotu, romelic, rogorczyci, ercicli, gamałopa, szychorcel, deboda, da, ukłem tacmin dys park, się edwari, szema, dżebem, beligonic, dzieba, gaimer, teba, da, i sami interesują, i ramizan, si sachauda, raz gulisko, zogada, des projekt, i na tierom, ukłem, czwes, Mogę sam być miły sam, bym mógł robić. Pierwszy raz, kiedy widziałem, że mam ertyczliście na ich swoje projekty, da się sobie myśleć, czy degirat stał de tam projekty smadzilze, echajkne, bo armat generał festiwalze. Jest projekty gulisko, da moi cał da imerec, raczysta lecchomis regionebs, da ziri tadet mizani, ojstrom, ach mogę ci nachali turistulik erebi, da mat tanerta telis smadzilze, mi ci dan mogole buli, huinis chikas chamos chonde, gaugolo, czwen me huinep tanerta, tau idan. Შეიჭა, ნუ შევარჩიეთ დაახლოებით 40-მდე მარანი, სადაც უკვე ჩავედით რაღაც პერიოდის მანძილზე ჩავდიოდით, ვეცნობოდით და საბოლოო ჯამში ეხა ფესტივალზე იქნება წარმოდგენილი 21 მეღვინე, რომელთან ერთადაც გავდიოდით მთელი წლის მანძილზე ამ პროექტს. დიახ. აი აკაკის კითხვა, რომელ რეგიონს წარმოადგენთ, საინტერესოა და რა მოგცა ზოგადად ამ პროექტმა? გამარჯობათ, მადლობა გადაცემის შემოწევისთვის. მე ვარ აკაკი სირაძე, მეღვინე ვოქოშენ ჭირიმეს დამფუძნებელი. Კონკრეტულად მე წარმოადგენ ჭის რეგიონს, ხვანჭკარის მიკროზონა, სოფე ბულგეულში გვაქვს მარანი. Კონკრეტულად პროექტში ჩართვის შემდეგ ჩვენი მარანი განვითარდა იმ მხრივ, რომ ჩვენ დავიწყეთ პროექტის მეშვეობით მოზიდულ ტუროპერატორებთან თანამშრომლობა და ასე რომ ვთქვათ, ჩვენი სივრცე და ჩვენი რაჭა გავაცანით ტუროპერატორებს, რომლებმაც შემდეგ უზრუნველყვეს ჩვენთან ვიზიტორების მოყვანა და ამ ვიზიტორებმა, რა თქმა უნდა, საქართველოს ფარგლებსაც გაიტანეს რაჭის და ჩვენი მარნის სახელი და ეს იყო პროექტის დამსახურება სწორედ. დიახ, და თქვენ როგორც მეღვინეს რა შეგძინათ, აი უშუალოდ რა გამოცდილება მოგცათ? Გამოცდილება, რა თქმა უნდა, იყო. ჩვენ თანამშრომლობდით ამ პროექტში, იყო სხვადასხვა მეღვინე ჩართული. Ერთ-ერთი მეღვინე, რომელთანაც აქტიურად ჰქონდა კომუნიკაცია, ერთმანეთს ინფორმაციას ვაწვდიდით, ასრს უცვლიდით და ესე იქმნებოდა წლიდან წლამდე ჩვენი ღვინო, ჩვენი კომუნიკაციის მეშვეობით. დიახ. ნაცი, აი მონაწილეების მხრიდან დაინტერესება რამდენად დიდი იყო? აი თქვენ თქვით, რომ შერჩევის პროცესი, აი როგორ წარიმართ, ეს მოგვიყევით და აი ამ კუთხით, აი ამ პროცესში რამდენად დიდი იყო დაინტერესება და გამოხმაურება? Კი, იქიდან გამომდინარე, რომ ეხა ეს პერიოდი თან ჩვენ როცა დავიწყეთ პროექტი, იყო უკვე პანდემია და გაჩერებული იყო ყველა, ინტერესი იყო საკმაოდ, ანუ ძალიან დიდი ინტერესი იყო, იმიტომ რომ თან ეცალა ამ ხალხს, ყველა იყო სოფელში წასული და ჩვენთან ერთად ფაქტობრივად, ნუ უმრავლეს შემთხვევაში, ვისაც დავურეკეთ, დავეკონტაქტეთ, თვითონაც გვირეკავდნენ შემდგომ, ვინც გებულობდა უკვე ამ რეგიონებიდან, მეგობრებს ეუბნებოდნენ, სხვა მეღვინებით, ჩვენთვისაც ბევრი დიდი აღმოჩენა იყო, იყო რაღაც მარნევი, რომლებიც ამ პროექტის ფარგლებში აღმოვაჩინეთ და მანამდე არ ვიცოდით. Ყველაზე მნიშვნელოვანი კიდევ აქ თქვენ დავამატებ იყო ის, რომ აი მეღვინეები რეგიონებში შეიძლება გვერდიგვერდ სოფელში ყოფილიყვნენ და ერთმანეთს არ ცოდნოდათ. ერთ ანუ კომუნიკაციას კი ყველაზე დიდი რაც შეიძლება ამ პროექტს მიეცა ამ ადამიანებისთვის იყო სწორედ ეგ, რომ ერთმანეთი გაიცნეს. ანუ ადრე თუ ჩვენ გვირეკავდნენ ნებისმიერ დეტალზე, რომ ეს როგორ გავაკეთო, ის როგორ გავაკეთო, ეხა უკვე იმერელი მეღვინეები ერთმანეთს ურეკავენ, ჩვენც რაღაცნაირად უკვე გავთავისუფლდით ამისგან, თუმცა არ გვაწუხებდა, მაგრამ მაინც და ანუ ერთმანეთთან კომუნიკაცია დაიწყეს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ღვინისფერო, იმდენად ვიწრო არის საქართველო ავატარა და შესაბამისად ჩვენი მიზანიც იყო, რომ ეს ადამიანები დამეგობრებული იყვნენ ერთმანეთთან და ერთმანეთთან გაეცვალათ ინფორმაცია. თან ამავდროულად პროექტის ფარგლებში ჩვენ რომ ჩავდიოდით ყოველ ტრენინგის შემდგომ, თემატური ტრენინგის შემდგომ მივდიოდით მეღვინეებთან, მათ მარანს, ერთ მარანში ან ორ მარანში ვარჩევდით, აკაკისთანაც მივდიოდით, მიყვავდა ეს ადამიანები, ვინც ტრენინგზე მოდიოდნენ და ნარჩენი ბენეფიციერები და შესაბამისად ვაჩვენებდით რა შეიძლება რომ გაეკეთებინათ თვითონაც და აი ეს ურთიერთობები გაცვალეს ყველაზე მნიშვნელოვანი. აი სურვილი და გამოცდილება რომ თანამედროვე სტანდარტები, საერთაშორისო სტანდარტების პროდუქცია აწარმოონ. რამდენად არის ქართულ მეღვინეებში და თქვა ის შეცდომები შეიძლება რაც აი კომუნისტური პერიოდის განმავლობაში იყო და ვიცით ყველამ რომ რაღაც გაფუჭება ხდებოდა პირიქით ღვინის სამშობლოში რაც ძალიან სამწუხარო არის. რამდენად სწორდება დღეს? გამოსწორების გზაზე ნამდვილად გავართ. Konkretulat, raczej, czy umieć, da imerec z regionu, czy regionu, zero, wysał brod.
აქ წლიდან წლამდე ყოველთვის უმჯობესდება ღვინის ხარისხი, თვითონ სამუშაოებიც სწორად მიდის, ვენახში სამუშაოებიც მოგიხსენებათ, ღვინის ხარისხი ვენახიდან მოდის და ყურძენი თუ გვაქვს საღი აუცილებლად მივიღებთ კარგ ღვინოს, რა თქმა უნდა მეღვინის დახმარებით. Tu się wadarzy cina cels, an imis cina cels, oriclis, kadmus achedida nam kolapers tu się wchedaut. Talian tachwec iliako, kujnis haris, hegamus orebulius kolaperida, rasptaurist, orgzas wadgawart. To jest orad mił piwart. A question is jirim, jasek, kuja kompania, sporo, mężczyzn kwenda apucnet. A sainter, zaik, omercy rituals as risit, rachuentus kolos piskasa gebero, kartolabis twist, rodeset, so question is jirim, rongwismis, rachastanaris, kawshirsi. A omercy rituals as risit, kwad sert shirts of bazar zagatanis. Holo raczej chyba Europis Bazar, z Europis Bazar jest tu szeukmenit, meore kompania, sahel zodebit, ambra rac, nisznaus, zrod kartulat, huini sarumac. Da konkretulat w operi rept Europis Bazar ze meguinoba ambrati, holo sakartulos Bazar ze wart meguinoba kwasiani dżirimeti. Kasegebia, de kali meguinabis rozumidaki. Chodzę, zogadę, zalian sasicharuarom, cire typisa o dżahomarne, bidzalian mumrauda. Sakartulos, da se mumraudunen, kali meguinabi. Raca kamte arikosi, aktualny. Kalibi მეღვინები არ იყვნენ არ უნდა ეპოდა ამ პროფესიის საფუძვლიანად დაუფლება. Ახლა შეიცვალა ეს მიდგომა. Კი, და ეს ჩვენ ძალიან გვიხარია. Მაგალითისთვის ვიტყვი, თუ მაგალითად 2015 წლიდან ვარ მე ღვინის ახალი ღვინის ფესტივალში ჩართული და ღვინის კლუბში, თუ პირველ ფესტივალზე ჩემთან ერთად ჩვენთან მოდიოდნენ ფესტივალს დაახლოებით 5 ქალი მეღვინე, ახლა შეიძლება მოვიდეს 40-50 ქალი მეღვინე. Ამ პროექტის ფარგლებშიც გვეყოლება ჩვენ ამ ფესტივალზე 21 მარანი იქნება სულ წარმოდგენილი სამივე რეგიონიდან და ამ 21 ადამიანიდან უძირითადი მამა კაცია, მაგრამ არის სამი ქალი მეღვინე, ორი თვითონ კომპანია, ანუ თავისი კომპანია და მესამე არის ერთად აქვთ ერთობლივია, მამაკაციც არის იქ და ქალბატონიც არის. Ну, ინტერესი დიდი იყო ტრენინგებზეც, უმრავლეს შემთხვევაში მეუღლეებიც კი მოყვებოდნენ ხოლმე და ну, ჩვენ ეს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ мотиваციასაც გვაძლევს და ჩვენ თვითონაც ვცდილობთ რომ мотиваცია შევუქმნათ ქალბატონებს, იმიტომ რომ ну, ძალა, როგორც მამაკაცები არიან ძალა ქვეყნის ის ასევე ქალბატონები და ეს ძალა უკვე ჩანს და იგრძნობა მეღვინეობაში ძალიან ეს აქტიურად. სამი რეგიონი არის შერჩეული ხა ფესტივალისთვის, რაჭა, ლეჩხუმი და იმერეთი და აი სავიზიტო ბარათი, ვთქვათ, ჯიშები რომ გითხრათ ხა ციცკაცოლიკოური იმერეთის ესეთის მოგხსენება. იმერული ღვინო. კი, ალექსანდრეული მუჯურეთული, რომ რისგანაც მზადდება ღვინო ხვანჭკარა, ასევე შეგვიძლია მშალი ქვევრის ალექსანდრეული მუჯურეთულის წარმოება, ასევე რაჭული თეთრა საკმაოდ ცნობილი ჯიში. Ლეჩხუმისთვის ეს არის ტუიშის სოლიკოური, უსახელოურიც, რა თქმა უნდა. Უსახელოური, რომელიც ძალიან ძვირი ქვია. Კი, რომელიც ძალიან ძვირი ქვია. ყველა ძვირადღირებული ქვია საქართველოში დღეს. Კი, ბატონო. Და იმერეთისთვის ეს არის ციცკაცოლიკოური და კრახუნა. Tu apirebt rom gaagzelot es proekti sva regionebistvisats. Akhla vinaidan kholot 3 regionia zarmodgeneli. Ki, ki, chven ghinis klub ma rotsa daviqet es proekti, zalyan kargi shedegebi dada da ekha tavidanve vifikret rom chven asatvisebeli gvaqs bevri regioni sakarteloshi. Ekha ukve gvinda ro am ghonisiebis shemdgam daviqet ukve daviqet fikri printsipshi guria samegrelo aqaraze. Mag regionebi qvela ze naklebat snobadia da ekhla itseben ki gurias shits ar go kho Izabela gamigia Izabela Izabela ara kho men ko ara chen art vaxsenot kho me ikne gamdinere hibridia da bazardets ar aris dashebuli Izabela nu chen qela meqvines veobnebit ro aris adgilobrivi jishebi da romet chegzia ganavitara da ekhla adesa da Izabela sastika da qolia ან შემთხვევაში ჩვენ ყველას ვუკრძალავთ, ნუ არა, ისინი მიჩვეულები არიან, ეხა ბევრს აქვს და უმრავლეს ოჯახში ჯერ კიდევ ადესა და იზაბელა სამწუხაროდ. ადესა განსაკუთრებით, იმერეთშიც არის. იმერეთში თითქმის აღარ არის, ეხა გურიაზე სამეგრელოს და აჭარაზე ვიზრუნებთ, რომ არც იქ აღარ იყოს და დავაბრუნოთ ძველი ჯიშები, ამაზე აქტიურად ვიზრუნებთ და ღვინის სოფელი აუცილებლად გაგრძელდება ამ სამ რეგიონში, ნუ ასე გვინდა რომ გაგრძელდეს და ყველაფერს დავაანონსოთ წინასწარ და ჩვენც მირეკავენ უკვე რამდენიმე გურიიდან დარეკეს ამასწინაც და ყველას ვეუბნები რომ თუ კი გაგვთ
იცნობთ ამ ადამიანებს, გვინდა რომ თვითონაც დაგვეკონტაქტონ და ამ პროექტში შემოგვიერთდნენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო და კარგ ამბავს მისცემთ პროექტს. აი ხა ფესტივალზე, რომელიც 3 ივლისს ჩატარდება თაწმინდის პარკში, აი ფორმის თვალსაზრისით როგორი იქნება? 21 ესე იგი კომპანია მიიღებს მონაწილეობას, როგორც უკვე თქვით და აი კიდევ რა იქნება, ვთქვათ, აი საინტერესო, რომ აი მივიდეს დამთვალიერებელი თუ ადამიანი და ისე ამოვნოს. კი, პირველ რიგში იქნება დასავლური ღვინოების არჩევანი, რომელიც ყველას უყვარს. ძირითადად ბაზარზე მაინც მიჩვეულებართ კახურ ღვინოებს და ძირითადი ნაწილი მოდის კახეთიდან. რაც შეეხება ასევე, კი, აქვე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ ღვინოს გავაციებთ და ციცხე იქნება, მაგრამ ცივი ღვინოს შევთავაზებთ მოსულ სტუმარს. იქნება კიდევ პატარ-პატარა ხელნაკეთი აქსესუარები და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ლოკაცია, სადაც ჩვენ ბოლო წლებია სულ მთაწმინდის პარკში ვატარებთ, ოჯახებს აძლევთ საშუალებას, რომ მოვიდნენ, შვილებთან ერთად გაერთონ, რაღაცნაირად ბავშვები ცალკე ერთობიან, მშობლები ცალკე ერთობიან და ამით არის კიდევ კარგი ლოკაცია. საფულის ხელ დღეს, ეს იგი დასასვენებო ძალიან კარგი ადგილია. 11-დან 6-მდე იქნება ფესტივალი. აქვე იმასაც დავამატებ, რომ ამ შემთხვევაში 5 ლარი იქნება რეგისტრაციის გავლა, რომ იცოდეს მოსულმა სტუმარმა და რეგისტრაციის გავლის შემდგომ უკვე ისინი შეძლებენ, რომ ანუ ნებისმიერი ღვინო გასინჯონ და აგემოვნონ, შეიძინონ ასევე. შეიძინონ ასევე. კი, კი, მნიშვნელოვანია შეძენაც, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ ჩვენ მეღვინეებს მხარში დავუდგეთ და ეს ღვინოები რაც შეიძლება მეტმა გაიცნოს და ასევე მათმა შეიძინონ ეს ღვინოები. დიახ, ძალიან დიდი შესაძლებლობა და კარგი შესაძლებლობა არის ახალგაზრდა დამწყები მეღვინეებისთვის მსგავსი ფესტივალების ჩატარება და მინდა წარმატება გიხსნათ. შევახსენებ მაყურებელს, 3 ივლისს თაწმინდის პარკში ჩატარდება ღვინის ფესტივალი და თემაზე სტუდიაში საუბრობდნენ ფესტივალის ორგანიზატორი ნათია გაჩაჩილაძე და მეღვინე აკაკი სირაძე.